მესამებით მე ვარ მიაზრი. მე, მე. ეს ახალთახალი ავტომობილი კი დოლფინ დაიქშვებია. საფლავში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მანქანა წარმოებელი კომპანია დოლფინი სიდით ასეთლეთ რიგით მესამე ადგილზე შვედის კომპანიებს შორის. ხოლო 2015 წელს გაიყიდა 3.825.000 დოლფინის ავტომობილი. Არის ერთი ბრენდები სპარტიალი კომრავალი ძალიან როგორებს არიან Hyundai, Honda, Peugeot, Volvo, Infiniti, Kia და Renault. დონფენგი დიდი ხანია წარმატებულად არსებობს სხვადასხვა ქვეყნის ბაზარზე. რუსეთი, გაერთიანებული სამეფო, პაკისტანი, ინდონეზია, პერუ, ჩილე, ვიეტნამი და ახლა უკვე საქართველოც. ეს არის SUV ტიპის ავტომობილი, წინა წამყვანი ფლებით, 2.0 ატმოსფერული ბენზინის ძრავით, გააჩნია 6-ჩქარიანი ავტომატური გადაცემა და კოლოფი და გამოიმუშავებს 160 ცხენის ძალას. გარდა ამისა გააჩნია 60-ლიტრიანი საწვავის აუზი, ჭკვიანი გასაღები, მუხრუჭის ასისტენტი, პარკინგ კონტროლი, უკანახების კამერა და სხვა მრავალი თანამედროვე აღჭურვილობა. აღნიშნული კლასის ავტომობილებთან შედარებით არის საკმაოდ ეკონომიური და მოიხმარს დაახლოებით 8.5 ლიტრ საწვავს. თუ გსურთ თავად გატესტოთ ავტომობილი, შეგიძლიათ ჩაეწეროთ სრულიად უფასო ტესტ დრაივზე და თავად დარწმუნებით, თუ რამდენად მისაღები კომფორტული და პრაქტიკულია. მისაღები არა მხოლოდ ავტომობილი, არამედ მისი ფასით, რომლის ღირებულებაც შეადგენს $19,900. თუმცა აქციის ფარგლებში შესაძლებლობა გაქვთ ისარგებლოთ $3,000-იანი ფასსაკლებით და მხოლოდ $16,900-ად შეიძინოთ. აღნიშნულ ფასად კი ქართულ ბაზარზე მხოლოდ კარგი მეორადი ავტომობილის შეძენა შესაძლებელი, თქვენ კი გთავაზობთ სრულიად ახალს, სრულიად იდენტური მონაცემებით. თუ კი თანხა გაკლდებათ, არც ეს წარმოადგენს პრობლემას, შეგიძლიათ მიმართოთ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ცენტრალს, რომელიც დაგიფინანსებთ ავტომობილის ღირებულებას 80%-ამდე.